ანა ნაცვლიშვილია ჩვენი სტუმარი, რომელიც წარმოადგენს პარტიას ლელოს ლელო მამუკა ხაზარაძე, ასე რეგისტრირებული ასე იყო არჩევნებზე, არის უკაცრავად. ზარი გვაქვს ახლა ეთერში, ვიდრე სტუმარს შემოვიყვანდა, მოусმინოთ მსმენელს, შემდეგ გავაგრძელოთ სტუმართან ერთად. დილამშვიდობის ეთერში ხართ. დილამშვიდობის და გამარჯობათ. გამარჯობა. აი ქალბატონო, ანასაც კითხეთ თუ შეიძლება. კი ბატონო. 31 ოქტომბრის არჩევნებიდან გაირკვა, რომ ორპარტიული დიქოტომია გრძელდება. ამიტომ თუ განმეორებით ჩატარდა არჩევნები, ამომრჩეველი, რომელსაც ამ ორპარტიულის დარღვევის ილუზია ჰქონდა, ხმები რომ არ დაკარგოს, ისევ ამ ორ ძალას შორის გააკეთებს არჩევანს. ასეთ შემთხვევაში პატარა პარტიები იმ ხარდაჭერასაც დაკარგავენ, რაც მიიღეს. და პარლამენტს გარეთ დარჩებიან. გრძნობენ ამ საშიშროებას ახალი პარტიები. ხომ არ ჯობია იმას დაჯერდნენ, რაც მიიღეს. აჰა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და შეგვიძლია მივესალმოთ ანა ნაცვლიშვილს. მოგესალმებით. დილამშვიდობის ჯერ ხმა გავიგონე, ახლა ხედავთ. დიდი მადლობა ჩართვისთვის. დიდი მადლობა მოწესრიგე. ამ მადლიერებას ხაზგასმით, იმიტომ გამომხატა, ვიცი ამ დღეებში ვინ რა რეჟიმში ხართ და დილის ჩართვას განსაკუთრებით ვაფასებ. რა ვქნა, ასეთ დროს არის ჩვენი ეთერი. მსმენელის შეკითხვა თუ გესმოდათ. დიახ, მესმოდა. ხომ არ ჯობია იმას დაჯერდეთ, რაც ახლა გაქვთ შედეგიო, ვიდრე მე გამეორება მოითხოვოთ არჩევნების და კენჭისყრის, საიდანაც ის ფიქრობს მსმენელი, რომ სრულიად აღარ გამოჩნდება მცირე პარტიები, მცირე შედეგები. ესე იგი, მადლობა მსმენელს ამ ძალიან ღიად დასმული შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ალბათ ის არ არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ჩვენ შედეგით ვართ უკმაყოფილო და ამის გამო ვამბობთ, რომ მართალი ბრძანდებით, კი. და კარგია, რომ ეს კითხვა ღიად დაისვა. მე მინდა სმენელსაც და რევისმერ სხვა ადამიანსაც, ვინ შეიძლება ასე ფიქრობდეს და რა თქმა უნდა ადამიანებს აქვთ უფლება ისე იფიქრონ, როგორც ფიქრობენ. ვუთხრა ძალიან ხაზგასმით. ალბათ პირველად არ დაინახეს ანა ნაცვლიშვილი და არ გაიგონეს მისი სახელი და გვარი. და პირველად არ ხედავენ, რომ ანა და მისი თანაგუნდელები რაღაცას აპროტესტებენ, ხომ? ანუ ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი არის პროცესი. და ამომრჩევლისთვისაც პრინციპულად მნიშვნელოვანი უნდა იყოს პროცესი. სამართლიან სასამართლოს შევადარებ. შეიძლება განაჩენი იგივე დადგეს ადამიანმა, თუ ჩაიდინა მაგალითად დანაშაული ის დასაჯონ ამ დანაშაულისთვის, მაგრამ ფუნდამენტური მნიშვნელობა აქვს სამართლიანი პროცესი დგა სამართლ და ეს ადამიანი თუ უსამართლო პროცესი დგა სამართლ. ჩვენ აქ უსამართლო პროცესს ვაპროტესტებთ და ძალიან ხაზგასმით მინდა ასევე ვთქვა, ნინო, ჩვენს მიმართ კი არა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოქალაქეების მიმართ. ჩემი ხმა არ დაკარგულა. ჩემი ერთი ხმა არ დაკარგულა. ვისაც მივეცი, იმას მიუვიდა. ნუ ახლა ძალიან წარმოუდგენელი იქნებოდა იმ უბანზე, სადაც მე მივეცი ხმა, ჩემი ხმა მოეპარა, ხომ? არ ვიცი, არ იქეც არ ვიცი უკვე. ხო, წარმოუდგენელი რა არის, დიახ. წარმოუდგენელიც არ არის, მაგრამ საქმე რა შეცით? დიახ. ჩემთვის პირადად აქ არის ძალიან ფუნდამენტური საკითხი დასმული, რომელიც სხვათაშორის იმდენად შიშლად და დიდად დავინახე, რომ ჩემთვის ეს არის ახლა ყველაზე მეტად, რაც მაწუხებს ამ დღეების განმავლობაში და არ ვიცი ეს როგორ უნდა გადაილახოთ. ჩვენ ქვეყანაში არჩევნები აზრს არ აზრს კარგავს, როდესაც და ეს არ არის მხოლოდ გაყალბებული ან გადაწერილი ან არამათემატიკა, ესე იგი, ოქმები, სადაც დაუბალანსებელი, დიახ. არიფეთ გაარჩდება მათემატიკაზე აყოლა. ეს პროცესი არის იმ გვარი პროცესი, რომელშიც ხალხი მონაწილეობს და რასაც აკეთებს მერე ის აისახება შედეგებზე. ჩვენ პროცესს ვაპროტესტებთ, ჩემო ბატონო, იმიტომ რომ ამ პროცესმა თქვენ და ათასობით თქვენნაირ საქართველოს მოქალაქეს წაართვა ხმის უფლება და ასჯერდე რას ნიშნავს. ესე იგი, ვაჭრობა არჩენებ, ჩემთვის არ არის არჩენები ვაჭრობა და არც არაფერი არ არის ვაჭრობა, გარდა ვაჭრობისა, როდესაც მივდივარ და მაღაზიაში ყიდვა ფულს. ეს არ არის ვაჭრობა, ეს არის ფუნდამენტური მნიშვნელობის პროცესი, რომ ჩვენ საით მივდივართ, მივდივართ ქვეყნისკენ. მაგაზე საბჭოთა კავშირში ხო ტარდებოდა არჩევნები? ხო ტარდებოდა. იცით, ძალიან გვიან გავიგე, რომ ტარდებოდა. არა, ტარდებოდა ფორმალურად. რა ადამიანები ერთი პარტია იყო ბიუჯეტში შემოხაზავდნენ. ტარდებოდა ყველა ამ სიტუაციას. ჩვენ ხომ ამას უნდა გავცდეთ. თან რა არის, იცით, კიდე ერთი რამე მინდა ვთქვა, ხომ ეს მის ძალიან ბევრი ადამიანებთან არ მინდა დეტალებში შესვლა, უბრალოდ იმიტომ რომ არ არის ხა ამის დრო, თორე
ესე იგი ადამიანებიო, რომლებიც თვითონ აყალიბებდნენ, რომ გამოდიან ახლა გაყალიბებულ არჩევნებზე ლაპარაკობენ, რომ გავიგეთ, კიდე იქ გვინდა რომ ვიყოთ. გავიგეთ ეს, ყველამ ყველაფერი ვიცით. კიდე ვიქ გვინდა, კიდე ის 30 წლიანი ჭაობი გვინდა, მე არ მინდა. და ასევე არ მინდა ამ ჩემი შვილებისთვის, რომლებიც ამ კამპანიის განმავლობაში ნორმალურად არ მინახავთ არც ერთ. და იმიტომ წავედით ადამიანები ამ ხელმოსხარკულზე, რომ ის 30 წლიანი ჭაობი დასრულდება. და თუ ვერ დასრულდება, დაჯერდი, არ არის გამოსავალი. მესმის. ეს პოზიცია გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ამ პასუხისთვის. ჩემი შეკითხვა არის ასეთი. აი ამ პროცესის, ახლა რაც მიმდინარეობს პროცესი, გულისხმობ, ერთი მხრივ საჩივრები არის წარდგენილი და ამ საჩივრების განხილვის მოთხოვნა არის, მათი ნაწილი არც იხილება, ნაწილი არ კმაყოფილდება, რაღაცა ეს ვთქვათ, ეს გადათვლის ნაწილიც რაც მოხდა, იმან კიდევ უფრო მეტი პრობლემა გამოავლინა, როგორც დამკვირვებლები ამ პროცესში, პროცესზე დამკვირვებლები აცხადებენ, მე ბუნებრივი არ ვესწრები, ვერ ვესწრები ამ ამბებს პირადად. ამიტომ ესე ვთქვათ, სურათს მიქმნის ბევრი, ძალიან ბევრი ადამიანის, როგორც ნათქვამი ისე დაწერილი და ასე მოყოლილი და ასევე რა თქმა უნდა ჩემი კოლეგების. რა შეიძლება იყოს თქვენი აზრით, თუ შეიძლება ჩამოყალიბება მთელი ამ, შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან ცხადი იყოს რაღაცები, მაგრამ ჩვენ ახლა ველაპარაკებით ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. რა შეიძლება იყოს ამ პროცესის შეფასების ობიექტური კრიტერიუმები? ეს პროცესი დროში შემჭიდროვებულია კანონმდებლობით, გულისხმობ საჩივრების წარდგენა განხილვას სასამართლოს ჩათვლით, მეორე ტური დანიშნულია, ვიცით თარიღი აგერ. აი რა შეიძლება იყოს ობიექტური კრიტერიუმები ამ პროცესის შეფასების იმისთვის, რომ სურათი ობიექტურად ჩანდეს გარედამკვირვებლებისთვისაც, პირველ რიგში კი ამომრჩევლებისთვის, რომლებიც აი აგერ ამდენ კითხვას სვამენ. დიახ. ნინო, პირველ რიგში, ესე იგი, საზოგადოების დიდი ნაწილი ამბობდა, რომ თუ ამდენი დარღვევა წავიდნენ სამართლებრივი გზით. ამ კითხვასაც რა თქმა უნდა აქვს არსებობის უფლება, და ძალიან ლეგიტიმური კითხვა. მე უბრალოდ მინდა დავაზუსტო იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ კითხვას სვამდა, სანამ გადავალ იმაზე, როგორ გრძელდება ეს პროცესი საუბნო ბოდიში საოლქო და კომისიის სასამართლოების დონეზე. დიახ. რო გვესმოდეს უბრალოდ ჩვენ დარღვევის შესახებ საჩივარი პირველ ეტაპზე უნდა შევიდნენ იმავე ადმინისტრაციაში, სად რომელმაც ეს დარღვევა ჩაიდინა, შემდგომ მის ცოტა ზემდგომში, რომელიც იმავე სისტემის ნაწილია, რამე განსხვავებული სტრუქტურა კი არ არის. ანუ სადაც ეს დარღვევა მოიხარშა, იქ უნდა შევიტანოთ, რომ აი თქვენ დარღვევა ჩაიდინეთ. და აქედან გასვლა, ანუ სხვა სისტემიდან გასვლა, როცა შეგიძლია და სხვა სისტემას მიმართ და იმას შეშიულო, რომ აი ამ სისტემამ დანაშაული ჩაიდინა, ან გადაცდომა, ეს არის სასამართლო, რომელიც კიდე უფრო კარგად გამოწურთმილა, კიდე უფრო კარგად აწყობილი მანქანაა, ვიდრე არჩევნო კომისიები. ანუ რას ვეუბნებით ამომრჩევლებს? ანუ ამომრჩევლს მინდა უბრალოდ ავუხსნა, რომ არ გეგონოთ, რომ არჩევნები ტარდება სადღაც მარსზე და გასაჩირობის მექანიზმი არის სადღაც ბელგიაში. ერთი და იგივე დიდი სისტემის ნაწილია ეს. სასამართლო საქართველოსში დამოუკიდებელი არ არის, ამაზე იმდენი მისაუბრია თქვენს ეთერშიც და ეთერშიც კონკრეტული ფაქტები. და ამას ამიტომ ვიბრძოდით სამოქალაქო საზოგადოება, იუსტიციის საბჭოს წევრები შიგნიდან და ასე შემდეგ სასამართლოს მიწაცებაზე, რომ ეს საფრთხეს უქმნიდა მეზობლებს შორის დავას კი არა მაგალითად, თუმცა აქაც არის ხოლმე უკვე შემთხვევები, როდესაც ცუდი ამბები გამოდის სასამართლო ელემენტარულ დავებთან მიმართებით. ყოველთვის ასეთი სისტემა აჩენს კორუფციის, შიგნით კორუფციის გაღვივებისთვის გადასარევულ გარემოს. მოსამართლე ფიქრობს, რომ შენ დავალებით უნდა გადავწყვეტო უსამართლოდ, ხალხს მოვითხოვ ბაგერ და გადავწყვეტო უსამართლოდ, კი არ მაწყდეს. ანუ მე როცა ვამბობ, რას ვეუბნებით ამომრჩევლს და საზოგადოებას, გულისხმობ, რას ვეუბნებით პერსპექტივაზე. თქვენ კვლავ აღწერთ და აფასებთ, მაგრამ და ეს გასაგებია თქვენი პროტესტი. მაგრამ რა, ანუ რა, ანუ რა, რა ერთის რა არის, გარკვეულად პირველ და მეორე კითხვის ესე იგი გადაბმასავით გამოდის ახლა. ანუ ჩვენ რატო ვითხოვთ ახალ არჩევნებს? და ახალ არჩევნებს რომ ვითხოვთ, უბრალოდ ახალ თარიღს კი არ ვითხოვთ. არსებითად ახალ არჩევნებს ვითხოვთ, რამდენადაც ეს ამ სიტუაციაში იქნება მიღწევადი ახლა.
ყველა პრობლემა ვერ გამოსწორდება, მაგრამ თუ იგივე ადმინისტრაცია ჩაატარებს, თუ იმავე ხვრელები დარჩება კანონში, რომელიც ყველას ამ შემთხვევაში ადმინისტრაციას აძლევს შესაძლებლობას იქეთ მოაბას ყური ქოთან საითაც უნდა, თუ კარუსელის, დაშინების, მოსყიდვის, უბანზე ძველი ბიჭების, უსიებიანი კოორდინატორების, სურათებიანი ხალხის დგომა კვლავ შესაძლებელი იქნება, მაშინ რა თქმა უნდა ეს არ არის ახალი არჩევნები. ახალი არჩევნები გულისხმობ შინაარსობრივად დასუფთავებულ ველს, რომ ამომრჩეველი მივიდეს და მისცეს ხმა და რასაც ის გადაწყვეტს. წინა საარჩევნო კამპანიაში ზეწოლების გარეშეც, სხვათა შორის, ის აისახოს მერე ოქმებში და საბოლოოდ შემაჯამებულ ოქმში. აი ეს არის პერსპექტივა, ამას ვითხოვთ ჩვენ. ხოლე თარიღი კი არ მინდა ახალი, რომ კიდე გავიაროთ ეს რაღაცას, საუბრობა მარათონი და ისევ შედეგი მივიღოთ ის, რომ ადამიანების ნება არის აყალბებული და გაყალბებულზე როცა ვსაუბრობ, ნინო, კიდე ძალიან ხაზგასმით მინდა ვთქვა, აი, რომ გამოდის ახლა მართალი პარტიის წარმომადგენლები და იძახიან, რომ კონკურენტული არ ეჭიდებიან სადამკვირვებლო ორგანიზაციების მაშინ რა ქვია დასკვნებში პირველ წინადადებებს. პირველ წინადადებები ყოველთვის კარგია. დიახ, ასე წერია იქ. ახსოვთ თქვენს ხო, თომას ამერბერგი რომ ჩამოდიოდა მაგალითად წინა ხელისუფლების დროს პირველი წინადადება ნორმალური იყო და სულისტრიალებდა ხოლმე ზოგიერთ არხზე და შემდეგ დარღვევებზე აღარავინ. კი, გუშინ თქვი რომ ამანგარიშიდან ყველა მის ამოიღო, ესე ვთქვათ, ნატურალურად. დიახ, აი როგორი იყო კონკურენტული ამერბერგის ანგარიშები მახსოვს, კი. დიახ. როგორი იყო ეს ნორმალური არჩევნები, როდესაც არც ერთ სახელისუფლებო კანდიდატს არც ერთ ეთერში, სადაც დებატების სივრცე იყო. და ან დებატების სივრცეც არ იყო უბრალოდ ჟურნალისტები მაგალითად ჩემ შემთხვევაში თხოვნენ რადგოვრივი წარმომადგენლები ის რომ მოგზანდით და დაგველაპარაკეთ. არც ერთ შემთხვევაში არ მივიდა კანდიდატი ცარიელის კამი იყო ეთერში გასაგული ოცდაათი. ფაქტობრივად ეს არის ერთადერთი კანდიდატი რომელიც არ დადიოდა მედიაში. ეს ცალკე თემა ალბათ ოდესმე საინტერესო იქნება თქვენთვისაც. ის ფენომენიც საინტერესოა, როდესაც კანდიდატი წესიერად კამპანიასაც არ ატარებს და კი ბატონო, კი ბატონო, ნიშანდობლივია ნამდვილად. ეს ასევე ძალიან მსმენელს და მაყურებელს ვეტყვი, ვისაც უბრალოდ სრულად ხომ ვერ წავიკითხავ, NDI-ის ეს წინასწარი ანგარიში, რაც გამოქვეყნდა ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის, არის იქ მედიის ნაწილზეც ლაპარაკი, ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზეა ლაპარაკი, რაზეც ვერ ვახერხებთ აი ხა ამ პროცესებში უბრალოდ და აუცილებლად მიუბრუნდებით მოგვიანებით. დიახ, არ დაგასრულებინეთ. ხო, ეხლა ორი წუთით მინდა თუ შესაძლებელია ისევ პერსპექტივის ჭრილში მაინც, ანუ პერსპექტივამდე, ხო, რაც ეხლა ხდება, აი გუში რაც ხდებოდა მაგალითად, გამოდგენილი რაღაც, ანუ მე სამწუხაროდ ვერ შევუერთდი გვიანი საათების გამო და ტელევიზორიდან ვადევნებდი თავს, თუმცა ნაკუნდელები იქ იყვნენ. ესე იგი, რა ვნახეთ თქვენ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცირე რწმენა გვაქვს ამ სამართლებრივი პროცესის, ჩვენ როგორც კანონმორჩილი მოქალაქეები რომ და პოლიტიკოსები, რომლებიც პრეტენზიას ვაცხადებთ, რომ უკეთესი პოლიტიკა უნდა შევქმნათ, კი ბატონო, ვემორჩილებით, მივყვებით ამ ინსტიტუციებს, ვასაჩირებთ ხალხში რაღაცა საოცრება მოიფიქრეს, რომ ვადა გაეშვებინებინათ ხელოვნურად, ხალხს არ უშვებდნენ. წარმომადგენლებს ეუბნებოდნენ, რომ თქვენ საკმარის უფლებამოსილება არ გაქვთ კანონიდან ამოვარდნილად სრულიად, რომ ხელოვნურად შეეჩერებინათ პროცესი და ამასობაში ვადა გასულიყო და მე უკვე საჩივარი ვეღარ მიყოფილიყო მიღებული განხილვა. განხილვებზე ამბობდნენ უარ, განხილვებზე. დაკმაყოფილებამდე არც მიდის საქმე, რომ უბრალოდ ვიღაცამ აიღოს ეს ფაქტი საჩივარი და განიხილოს. ეს განხილვებზე ხა ქუთაისის მაგალითზე მაგალითად ნახეთ, რომ სრულიად აბსურდია რა განხილვა არის განხილვა. ესე შულები რომ ეჩუბებენ, ესე დედა არ უთმობს ორ წამს მათ შერიგებას, ხო? ანუ ფაქტების გამოკვლევა, ვინ რას ამბობს, რომელი მხარე რა პოზიციაზეა, კანონი რას ამბობს, რომელი უფრო მართალია ახლოს არის კანონთან. არანაირი მსგავსი პროცესი არ მიმდინარეობს. მაგალითად, ჩემთან დეზინფექციის მიზნით შეწყვეტეს კენჯის დახურეს გარკვეული დროით უბანი, ყურადღებით დარჩა ამ დროის განმავლობაში კრიტიკულად მნიშვნელოვანი ბიულეტერები და ყუთი. მეუბნები რომ გადამწვალოთ, შევაჩეროთ, ნახოთ ხომ არაფერი მომხდარა დეზინფექციის დროს, არა, არაფერი არ მომხდარა, გავაგრძელეთ კენჯის. ანუ და საუკომ თქვა რომ დეზინფექცია უნდა ჩატარებულიყო. ვინმე დეზინფექციის ჩატარებას აპროტესტებდა, არა, კოვიდია გასაგებია. აპროტესტებდა იმას ამ დროის განმავლობაში მანიპულაციისთვის, რატო დარჩა შიშველი ველი. არ ყოფილა განხილული. ანუ სასამართლოშიც იგივე იქნება იმ საჩივრებთან მიმართებაში, რომელიც დასაშვებია ახლა სასამართლო პროცესში.
კეთილი და ამის მერე რა იქნება? ამას გეკითხებით როგორც პარტიის წარმომადგენელს. ამის მერე უნდა იყოს ფასი გადახდილი ქართული ოცნების მხრიდან. ფასი გადახდილი იმის გამო, რაც მან ჩაიდინა. იმის გამო, რომ მან არჩევნების კონცეფციას გამოუთხარა ძირი. იმის გამო, რომ ადამიანები, რომლებიც და ჩემი თვალით ვნახე ნინო, ადამიანები, რომლებიც 30, 20, 15 წელია ცხოვრობენ იქ, სადაც არ შეიძლება ცხოვრობდეს ცხოველი, რომელსაც პატრონი ღავს. ასეთ პირობებში რო ცხოვრობენ ჩვენი მოქალაქეები. რა თქმა უნდა, რომ ის არის მოწყვლადი და ამას ძალიან კარგად იყენებს ხელისუფლება. აი ეს ხელისუფლება, რომელიც დაყაბულდის თემაზე, აი ის ტერმინი დაჯერდი ამა, დაჯერდი დღეს ამ 50 ლარს, თორე ამათ ხელში ეგეც არ გექნება. აი ამ მენტალობით ამუშავებენ ამ საარჩევნო მანქანას. ეს თუ არ შეიცვალა, ეხლა თუ არ შეიცვალა ეს. რის საფუძველზე უნდა შეიცვალოს? აი ეს არის მთავარი კითხვა, ჩემი თქვენი იურისტი ბრძანდები დღეს. აი იმ მტკიცებულებების, კარგი კითხვა, იმ მტკიცებულებების საფუძველზე ჩვენ ამიტომ მივდევთ მათ შორის სამართლებრივ პროცედურებს, რომ გარკვეული რაოდენობა თუ დადასტურდა, რომ არის манипуляციების მსხვერპლი, უბნებისა და ხმათა გარკვეული რაოდენობა, ეს გვაძლევს მე შესაძლებლობას, რომ ვისაუბროთ კიდევ უფრო ფართო მასშტაბიანად იმაზე, რომ არჩევნები უნდა გამოცხადდეს, მისი შედეგები უნდა გამოცხადდეს, არ აღიარდეს მისი შედეგები. ამას ჭირდება გარკვეული პროცენტული მაჩვენებელი. და ამის სამართლებრივი საფუძველი არსებობს. ეხლა ამიტომ აგროვებ ჩვენ ამ მტკიცებულებს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ სასამართლო სისტემაში რა თქმა უნდა მაინც და მაინც სერიოზული რწმენა მეპირადად არ აქვს, რომ სასამართლო გაბედებს ამ შეკეთება. მაგრამ იგივე ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, იგივე საერთაშორისო საზოგადოებისთვის და იგივე მოქალაქეებისთვის, რომლებიც საერთაშორისო არაერთი ადამიანი არის მათ შორის საზოგადოებრივად აქტიური, რომელიც პირველ დღეს იძახდა, რომ რასისულელია ეს, რა შედიან პირველ შემთხვევაში, ხო არ არის ძუა ჩატარებული არჩევნებში და მესამე დღეს, როდესაც დაიდო უკვე ძალიან კონკრეტული მტკიცებულები, ოქმი იმის შესწორების, ოქმი იმის შესწორების, ოქმი იმის შესწორების, ოქმი. კი, მაგრამ ეს ხომ თქვენ არ იცოდით პირველ დღეს? არც თქვენ იცოდით პირველ დღეს? არა, არა, ვიცოდით. მე მინდა გითხრათ, რომ ეხა პროცესი როგორია? აი ძანეთ და დავასრულოთ, დიახ, დიახ. შუა ესე რა ვიცი, 7-ზე წავედი, მე მგონი დილის 7-ზე წავედი. 2 საათი გამოვიძიეთ და დავბრუნდით. ოქმები რო შემოდიოდა, ჩვენ ამ პრობლემას უკვე ხედავდით. და ასევე მთელი დღის განმავლობაში ჩვენ და წინადღეებში ჰქონდა ინფორმაცია. ანუ აქ რამდენიმე ეტაპად მოხდა ხალხის ნებაზე ძალადობა. პირველი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ძალადობა, მერე დაშინება, მერე კაროსელი, მერე ფული და მერე ოქმები, რომლებიც ეს ყველაფერი ვერ გაათეთ რა. კეთილი. დიდი მადლობა, მე უნდა დაგემშვიდობოთ ახლა და დროებით დიდი მადლობა ჩართვისთვის.